Cine a xlase guzliarom, tabela parecot Georgi Sioridzes, Lelo Sakartvelos tuis ceurs, Ceskos, cerki de tamșto Maris Moadgilis, Stalin sauta droșceba, tkveni postis gaukmebamde. Kho Georgi, mogesalmebi, didi matloba gadacemaši monatsileobistvis, aits xeli gamokhmaureba da gantskhadeobi arsebobs am sakitxse, politikuri charevis albatobis aghkveta. Es aqs dasakhuli miznat kartul otsnebas, aris tu ara es ase da ra ari tkveni azrit otsnebis realuri motivatsia. Politicuri ჩარევის ალბათობა არათუ არსებობს პოლიტიკური ჩარევა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში ხდება და ხდება წლებია და პირველი ვინც ერევა და ერთადერთი რეალურად ვინც ერევა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში პოლიტიკურად ეს სწორედ გახლავთ ქართული ოცნება და მართველი პარტია რომლის ვერტიკალსაც ექვემდებარება საარჩევნო ადმინისტრაცია ისევე როგორც absoluturat ყველა უცხება am სახელმწიფოში და ყველა უცხება რომლის მართვაზეც და რომლის საქმიანობაზეც ბერკეტებს ფლობს ქართული ოცნება ემსახურება სწორედ ერთი პოლიტიკური ძალის პოლიტიკურ ინტერესებს მათთვის ხელისუფლების შენარჩუნებას ეს არის რეალობა ხოლო ოპოზიციის მხრიდან პოლიტიკურ ჩარევაზე საუბარი ალბათ ღიმილის მომგვრელი არის გამომდინარე იქიდან რომ ყველა ეტაპზე ყველა დონეზე საარჩევნო ადმინისტრაციისა სახელმწიფო რომლის ზღვარი მართველ პარტიასთან რეალურად წაშლილია ეს არაერთხელ ასახულა ხო ეუთო ოდირის და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ანგარიშებში ან მოქმედი ადმინისტრაციის და ქართული ოცნების ზღვრები წაშლილი არის ამ მონაცემით არაფხოლოდ მოქმედი ადმინისტრაციის და ქართული ოცნების არამედ მთლიანად სახელმწიფო აპარატის და მართველი პარტიის და ამ ორ სფეროს შორის ზღვარი არ არსებობს. ეს დადასტურებული არის და ყოველ შემთხვევაში ფორმულირებაც კი არის ჩვენი ევროპელი პარტნიორებისა, საერთაშორისო პარტნიორებისა და ფაქტია რომ ყველა საარჩევნო კომისიაში, ყველა დონეზე მათ აქვთ ის საჭირო უმრავლესობა რომელიც მათთვის ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებას უზრუნველყოფს. Აი ეს არის რეალობა საარჩევნო ადმინისტრაციაში. გიორგი, რამდენიმე კომენტარი ვნახე ქართული ოცნების ამ საკითხზე. Აი მაგალითად გია ვოლსკი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ გამოდის ვერასოდეს ავირჩევთ ცესკოს თავმჯდომარეს, თუ არ შეთანხმდებით ოპოზიციასთანო, საკმაოდ გულწრფელი შეფასება ამ საკითხზე. მათთან შეთანხმება შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ან ჩვენი იქნება, ან არ იქნება არავინ საერთოდ. Აი რაზე რა უტრიალებს თავში ოცნებას, ხო? Აი როდესაც აი ამ იდეას ავითარებს რომ არც ერთ შემთხვევაში არ აწყობთ ოპოზიციასთან შეთანხმება ისეთ საკვანძო თემაზე, როგორიც ცესკოს დაკომპლექტება. Მე არ ვიცი რა უტრიალებს ქართულ ოცნებას თავში, თუმცა ჯერერთ ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, ახლაც მოქმედი კანონმდებლობითაც თქვენ გახსოვთ ივნისში რომ მიიღეს ერთპარტიულად, უბრალო უმრავლესობით არის შესაძლებელი ცესკოს თავმჯდომარის არჩევა. Იმ ცვლილებებით, რომელიც ახლა განიხილება მეორე მოსმენით პარლამენტში, ასევე შესაძლებელი იქნება, თუ კი 3/5-ის უმრავლესობა არ დაუჭერს მხარს. Უბრალო უმრავლესობით არჩევა ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების და რაც შეეხება შეთანხმებას, შეთანხმებას სჭირდება ნება და ეს ნება, რომ არ ჰქონია ქართულ ოცნებას არც ერთ ეტაპზე გულისხმობ ბოლო 3 წელს შარლ მიშელის შეთანხმების შემდეგ პირველივე შემთხვევა, როდესაც დადგა მაშინ შეცვლილი კანონმდებლობით, რომ უნდა აგვერჩია ცესკოს თავმჯდომარე, თავიდანვე ის იქნა არჩეული ანტიჩიხური მექანიზმით, 6 თვის ვადით, რაც ერთპარტიულად, რაც იმას ნიშნავდა, რომ ქართულ ოცნებას არასდროს არ ჰქონია იმის განზრახვა, რომ ისეთი ფიგურა შეერჩია, რომელზეც ოპოზიციის მხრიდანაც იქნებოდა თანხმობა, რომელიც იქნებოდა კონსენსუსის შედეგად არჩეული და ბუნებრივია ის გამოიწვევდა გაცილებით უფრო მეტ ნდობას ოპოზიციური სპექტრისას ქართული საზოგადოებისას და ბუნებრივია ეს პირდაპირ იქნებოდა ინდიკატორი დე პოლარიზაციისათვის, რომელიც მაშინაც მწვავე პრობლემად იდგა. ხო, სხვათა შორის ვენეციის კომისიაზე დღეს თქვენს რომ აი არ არის ესე ოცნებაში, რომ ბიბლიური ორგანო არ არის, რომ არ შეიძლება თქვა გადაიხედოს მათი შეფასება და ასე შემდეგ. აი დეპუტატ გაგა კახიანის პოზიცია ვნახე, რომელიც ამბობს, რომ რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ ცესკოს თავმჯდომარე იყოს პარტიული ნიშნით არჩეული წევრი, რაც სწორია, იმაზე შევთანხმდეთ და ვენეციის კომისია მოგვიწონებს მერწმუნეთ. Რა მიდგომაა ეს? Ეს არის სრულიად გაუგებარი მიდგომა. Საერთოდ არ არის ნამდვილად ვენეციის კომისია დოგმა და არ არის მისი დასკვნები დოგმატური, ბუნებრივია, მაგრამ როდესაც შენ
მიმართავ საკუთარი ინიციატივით ვენეციის კომისიას, რომ შეგიფასოს ესა თუ ის პროექტი, რეფორმის პროექტი, და როდესაც ის გიფასებს მას, მაშინ მისი რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინო. შეიძლება გარკვეული მცირე მოდიფიკაციებიც გააკეთო, მაგრამ როდესაც შენ დასკვნა მოგდის რამდენიმე საკვანძო რეკომენდაციით და ამ საკვანძო რეკომენდაციიდან არც ერთს არ ითვალისწინებ და პირიქით იწყებ ვენეციის კომისიის კრიტიკას, მაშინ საერთოდ რატომ აგზავნი ვენეციის კომისიაში? Ну, ძალიან მარტივი ლოგიკაა, ხო? თუ მოიწონებდა ვენეციის კომისია, მაშინ ქართული ოცნებაც კმაყოფილი იქნებოდა. ის რაც არ მოიწონა ვენეციის კომისიამ და ეწინააღმდეგება მათ მიერ შემოთავაზებულ პროექტს, ეს არ მოიწონეს და ეს იმას ნიშნავს, რომ რაც თავიდანვე წინასწარვე ჰქონდათ განზრახული მიიღოთ ცვლილებები, კარგი იქნებოდა თუ ვენეციის კომისია გარკვეულ მეტ ლეგიტიმაციას შეძენდა და ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში ეს ამაღლებდა ბუნებრივია სტანდარტს, მაგრამ ვინაიდან ვენეციის კომისიამ ძალიან კაფიოდ თქვა, რომ პრაქტიკულად დასახევი არის მთელი რეფორმა, მაშინ მათ გადაწყვიტეს, რომ უმჯობესი არის ისევ ძალის გამოყენებით, ხელის გადაგრეხვის პრინციპით გაიტანონ თავისი, იმიტომ რომ არის 2024 წელი საპარლამენტო არჩევნები და ისინი არ დაუშვებენ რაიმე ტიპის თუნდაც მცირე რისკს, რაც მათ ხელისუფლებაში, ხელისუფლების უკანონოდ გახანგრძლივებაში შეიძლება თეორიულად ბარიერად წინ აღუდგეს. ჩვენ გიორგი კალანდარიშვილს, სესკოს თავმჯდომარეს დაველაპარაკებით შემდეგ გადაცემაში, მაგრამ ის თქვენთან დაკავშირებით ამბობს ასეთ რაღაცას, რომ თქვენი მხრიდან თავის მსხვერპლად წარმოჩენა ხდება და როგორ სამართლებრივ ლოგიკაში შეიძლება ჩაჯდეს, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მართვა ჩაბარდეს პოლიტიკურად ანგაჟირებულ პირს. ხო, კალანდარიშვილის ეს განცხადება გარკვეულწილად ამ განცხადების გაგრძელება არის, ხო, შემდეგ ის კომენტარები, რომელიც ჩვენ ვნახეთ პარლამენტში, მათ შორის თალაკვაძე საუბრობდა პოლიტიკურ მდგენელის კრიტიკულ მნიშვნელობაზე. რას უპასუხებდით ამ განცხადებას, მსხვერპლის როლი? პირველ რიგში მე როდესაც ვაკეთებ განცხადებას იმ საარჩევნო ცვლილებებზე, მე ვაზუსტებ, რომ ეს არ არის გიორგი სიორიძის თანამდებობა. გიორგი სიორიძე ამ ეტაპზე ასრულებს ამ მოვალეობას და ეს არც ლელოს კვოტა არ არის, ეს არის მთლიანად ოპოზიციის კვოტა, რომელიც განესაზღვრა შალმიშელის შეთანხმებით მაშინ ოპოზიციას, რომელიც არის წარმოდგენილი საარჩევნო ადმინისტრაციაში. მე მაინტერესებს ჯერ ერთი, რომელი სამართლებრივი ლოგიკით არის შესაძლებელი ექვსი თვით არჩეული პირის უფლებამოსილების ვადა გახანგრძლივდეს კიდევ დამატებით ორი წლით და კიდევ გაურკვეველი ვადით, თუ რაიმე სხვა არ მოხდება. რომელი სამართლებრივი ლოგიკაა ამაში, ან იმაში, რომ თუნდაც ცესკო არის 17 წევრისგან დაკომპლექტებული, საიდანაც 9 წევრი პარტიების მიერ პირდაპირ არის დანიშნული, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ქართული ოცნების გზავნილი, პოლიტიკური გზავნილი, რომ თითქოს აქ რაღაცა სამართლებრივი ლოგიკა არ არსებობდეს, მაშინ როდესაც საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება დიახაც, რომ პოლიტიკური შეთანხმების შედეგია და ამიტომაც გვაქვს ჩვენ ესეთი შერეული მოდელი. ეს იყო ის მოდელი, რომელიც იმ მომენტში შეთანხმდა პოლიტიკური სპექტრის მიერ და ამას ამბობს ვენეციის კომისიაც. არ არსებობს ერთიანი სტანდარტი საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებისა, ყველა ქვეყანამ თავისი გზა უნდა ნახოს და ის, რომ ოპოზიციის მიერ შერჩეული კანდიდატი არის ცესკოს თავმჯდომარის მოადგილეს, სწორედაც რომ ამის შედეგი იყო, სწორედაც იმ პოლიტიკური შეთანხმების შედეგი გახლდათ და ამიტომაც რამდენიმე რეკომენდაციაში, უკვე მომდევნო რეკომენდაციებში ამაზე საუბრობს ვენეციის კომისია. სწორედ იმიტომ რომ ოპოზიციონერი იყო მოადგილე, ამიტომ უნდა ყოფილიყო ის ამ თანამდებობაზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ უშუალოდ საარჩევნო ადმინისტრატორის ფუნქციების განხორციელებისას ის იყოს მაგალითად პარტიული პოლიტიკის გამტარებელი, რაც მე ჩემი სამწლიანი მოღვაწეობისას არც ერთხელ არ მიქნია და ყოველთვის პირუთვნელად ვასრულებდი ჩემი როგორც საარჩევნო ადმინისტრატორის მიუკერძოებელ უფლებამოსილებებს. კი ბატონო, დიდი მადლობა გიორგი, დაგემშვიდობებ.